ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ჭიათურაში მაჟორიტარობის კანდიდატი დაასახელა. ჭიათურელებს გოგი ჩიკველაძე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ წარუდგინა. ჩიკველაძე დღემდე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი იყო. დეპუტატობის კანდიდატის წარდგენის ცერემონია ჭიათურის კულტურის სახლის ეზოში გაიმართა. ანაბეგი ადგილობრივი მოსახლეობა შეხვედრის ადგილზე ორგანიზებულად ავტობუსებითა და სამაშვიდო ტაქსებით მიიღეს. ახალი სამშოების შექმნა, სოფლის მეურნეობის კუთხით ახალი საწარმოების შექმნა და ჭიათურისთვის აი წყლის მომარაგების სისტემის გაუმჯობესება. ბატონ გოგი არის ადამიანი, რომელმაც ამწლების მანძილზე ძალიან ბევრი გააკეთა ჭიათურისთვის. ხალხი ამას ხედავს, მოდის იმ განწყობით, რომ კიდე უფრო მეტი გააკეთოს ამ რაიონისთვის და ვფიქრობ, მისი გაკეთებული და გასაკეთებელი საქმეები ჯამში კარგ პირობებს ქმნის იმისთვის, რომ ის იყოს წარმატებული კანდიდატი. ნაციონალების საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად კი რაიონის უკვე ყოფილი გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაასახელა. ცერცვაძე პარლამენტის თავმჯდომარემ სოფელ ქორეჩი შარვაძეების მარნის ტერიტორიაზე წარადგინა. ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატს ორი მთავარი დავალება მისცა: საჩხერეში ღვინის ტურიზმის განვითარება და სოფელ ქორეჩი საბავშვო ბაღის სამუშაოება. პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატობის კანდიდატთან ერთად ძველი იმერული მარანი დაათვალიერა და ადგილობრივი ღვინოც დააგებინა. არჩევნებზე ხალხი გამოხატავს საკუთარ სურვილს. არც საჩხერეში, არც სხვა რეგიონში, არც იმერეთში და არც საქართველოს სხვა კუთხეში წინასწარი პროგნოზების გაკეთება სწორი არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა წინასწარ პროგნოზს არ გავაკეთებ. თითოეული მილიარდი, რომელიც მომდენო 4 წელს განმავლობაში ჩაიდება სოფლის მეურნეობის აღზრდაში, უნდა დაეთოს საჩხერის ყველა სოფელს, 52-ე სოფელს, გლეხური მეურნეობები ფასად უნდა დადგენ და რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ სოფელად, რომ სოფელში ხალხს უხარდოს ცხოვრება და ყველა არის ტრაფოდოს დედაქალაქისა.